Kartuli Otsnebis lideri Bidzina Ivanishvilis Zugdidzhi imqopeba koalitsiis liderma Zugdidis majorida deputatobis kandidatat Irakli Alasaniya daasakhela. Ivanishvili mosakhleobasat shekhta upro datsrulebit pirdapir etershi Paata Lagvilava isaubrebs. Tornike Ivanishvilma Zugdidzhi ramodenime tsuti tsin tsaradgina majoritari deputatobis kandidatat Irakli Alasaniya, man aghnishna rom Irakli Alasaniyas aks qvelanairi tviseba, imistvis rom is ikhos Zugdidis majoritarobis deputati da Zugdidelebs miulotsa es fakti da mouzoda mas რომ ალასანიას ფარი დაუჭირონ. ირაკლი ალასანიას წარდგენა დღეს მისი ბაბუის სახლში სიმბოლურად მოხდა, სწორედ აქ წარადგინა კოალიციის ლიდერმა ალასანიამ მაჟორიტარობის პოსტზე. რაც შეეხება შეხვედრას ალასანიას წარდგენამდე, შეხვედრა ბიძინა ივანიშვილმა შეხვედრა გამართა ზუგდიდელებთან, 500-მდე ადგილობრივი დაესწრო ამ შეხვედრას. ივანიშვილმა მათ ქვეყანაში მდინარე მოვლენებზე უამბო, აღნიშნა რომ მედია სწორედ უნდა იყოს დღეს თავისუფალი და კოალიციის გამარჯვების შემთხვევაში მედიას ის გაათავისუფლებს და იქნება ძლიერი მეოთხე ხელისუფლება, აღნიშნა ივანიშვილმა. მან ხაზი გაუსვა იმას, რომ აფხაზეთი ყველაზე ახლო საზღვარი, აფხაზთან ყველაზე ახლო საზღვარი სწორედ სამეგრელოსთან არის, ამიტომ ფიდი სამეგრელოდან უნდა გაიდოს აფხაზეთზე და აფხაზ ხალხთან ჩვენ ურთიერთობები უნდა დავამყაროთ, აღნიშნა ივანიშვილმა. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს მოვისმინოთ ბიძინა ივანიშვილის გამოსვლები ზუგდიდში. ეს კაცია, რომელიც 18 წლის მამასთან ერთად იბრძა სოხუმში საქართველოს მთლიანობის აღსადგენად. ეს კაცია, რომელიც მამაც, რომელიცაც 18 წლის ასაკში იყო, შეეწირა საქართველოს მთლიანობას თავისუფლება. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, პროვოკაციების გარეშე არ ჩაულია. ქალბატონები იყვნენ აქ მოსულები, რომლებიც ასევე ჩვენ შევნიშნეთ ოდიშის და ორულუს შეხვედრებზე. ისინი ჩასვლას ცდილობდნენ დღევანდელი შეხვედრის. ამ ამსახველ კადრებს ჩვენ მომავალ გამოშვებაზე შემოგთავაზებთ. ეს ქალბატონები სკანდირებდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსული პოლიტიკის გამტარებელია და ამიტომ მას ზუგდიდში არ მოესვლება. ამსახველ კადრებს, როგორც გითხარით, უკვე მომავალ გამოშვებებზე შემოგთავაზებთ. თორნიკე, მადლობა პაატა. პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან პაატა ლაგვილავა საუბრობდა. მასშასე ქართული ოცნების ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანია იქნება.